Rotukoi sapinaso sabiujeto komitetis tamjdomaris moadgile batoni nodar ebanoidze shemoguirteba ekhla pirdapir eterji batoni nodar mogesalmabit zalyan dit malobas mogakhsenebt rom dges igebt monatsileobas chvens gadatsemashi ცხადია ცალსახაა მედალს ორი მხარე აქვს თუმცა ორივე მხრივ ვერ მოხდება ერთჯერადი სოციალური ხარჯები იგივე სოციალური უთანასწორობის აღმოფხვრა ცხადია თუმცა მაინტერესებს კონკრეტულად აკლდა თუ არა პროგრამას და უბეგრავი მინიმუმის შესახებ მიზნობრიობა ასეც გუშინდელ ეთერშიც ჩვენთან ჩუსტუმარმა ისაუბრა სამწუხაროდ მთლად კარგად არ მესმის, მაგრამ დაახლოებით არსი გავიგე თქვენი კითხვის. ზოგადად ის რომ ეს პროექტი, რომელი პროექტიც წელს ანუ კიდევ ერთხელ გავიმეორებ წელს ჩვენ 2014 წლის განაცემიდან შესაბამისად დაუბრუნდებათ, ეს მომავალ წელს ეხება, მომავალ წელს 2015 წელს დაბრუნება იქნება. ჩემის აზრით აქ ჩვენ ეს პაკეტი, ანუ ეს არის პრინციპში თავისი არსით სოციალური პაკეტი და მთავრობა ამბობს, რომ ის აპირებს იგივე თანხის და კიდევ უფრო მეტი თანხის მიმართვას სოციალურ პაკეტზე, როგორც უფრო სხვა მიმართულებით. ჩემთვის პრინციპში ეს არის, ვთქვათ, აღნიშნული პაკეტის შეჩერება და სხვა პაკეტზე გადასვლა. მე მქონდა კითხვები კომიტეტზე, განსაკუთრებით იმ ნაწილში, რომელიც ეხებოდა თავის ზოზე ჩვენ გავაკეთეთ ცვლილება საგადასახადო კოდექსში, როდესაც ნორმები, რომელიც საშემოსავლო 20-დან ჩამოდიოდა 18-ზე, იქ იყო ასევე დივიდენდის გადასახადის განულება და ასე შემდეგ. ჩვენ შესაბამისი განმარტებები მივიღეთ ფინანსთა სამინისტროსგან. დღეს ალბათ დღევანდელ სესიაზე იქნება უკვე არსობითი მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით. კვლავ მექნება ჩემი სიტყვა, კვლავ მოუსვე მათ არგუმენტებს, ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი თემაა და პირადად ვაპირებ, რომ კიდევ უფრო წვილა ჩავეკითხო ამ საკითხთან დაკავშირებით. ბატონო ნოდარ, ცოტა უფრო ფართოდ რომ შევხედოთ ამ საკითხს. ქართული ოცნების, ესე ვთქვათ, წინასაარჩევნო დაპირება და ზოგადად ხედვა იყო საყოველთაო პრინციპზე მორგებული. როგორ ფიქრობთ, ცვლის თუ არა ამ ძირითად იდეოლოგიას, თუ გნებავთ ან ძირითად დამოკიდებულებას საქართველოს მთავრობა და ხომ არ გადადის ის, ესე ვთქვათ, მათზე ხომ არ აკეთებს კონცენტრირებას, ვისაც ყველაზე უფრო მეტად სჭირდება ეს ამ ტიპის დახმარებები და მიზნობრიობის გაურკვევლობაში, ესე ვთქვათ, ესეც ხომ არ იგულისხმება თქვენი აზრით? დიახ, კითხვაში თქვენ თვითონაც კარგად ჩამოყალიბეთ, ეს ანუ კითხვის არსიდან გამომდინარე. სწორედ მიმაჩნია, თავის ზოზე, როდესაც ეს ცვლილება შემოვიდა საგადასახადო კოდექსში, მეც ჰქონდა გარკვეული კითხვები და ამ ორწლიან პროცესმა გამოავლინა, რომ აქ თქვათ, გარკვეული შეუსაბამობები იყო. მაგალითად, ავიღოთ, თუ კი თქვათ, ბოლო თვის განმავლობაში ადამიანი მიიღებს აიმე ჰონორარს დაახლოებით 6000 ლარამდე ფაგლებში, ზიბრუნებდა უკან თახას, რაც ლოგიკური არ იყო. ასევე ეხებოდა, თქვათ, ისეთ შემოსავლია მქონე ოჯახებსაც, სადაც თქვათ, შეიძლებოდა ამ პაკეტის უფრო სხვა მიმართულებით გამოყენება. ჩემი აზრით, ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, ადამიანთა სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე, გონია, რომ თუ ჩვენ გონირულად გავწერთ იმ თანხას, რომელიც ამ მიმართულებით მიდიოდა და ყველაზე მეტად გაჭირვებულ ადამიანებთან მივა ეს თანხა, ალბათ ეს იქნება უფრო უკეთეს ჩემი აზრით. როგორც ამას ახსნა ჭირდება, ეხლა ჩვენ ის რომ ეს შეღავათები გავაუქმოთ და საერთოდ არაფერი არ ვილაპარაკოთ, არ იგივე სერიოზული თანხა, ახლა 60 მილიონი ცოტა არა და ამ პაკეტს თუ ეხლავე არ დავიწყებთ ამაზე ლაპარაკს, ჩემთვის კიდევ ამბობ, ეს არის შეჩერება გარკვეული მიმართულების სოციალური პაკეტის იმ მოლოდინში, რომ იქნება უკეთესი სოციალური პაკეტი. გასაგებია ბატონო, მე ამ განწყობით ვარ ეხლა და ამ განწყობით ექნება შეკითხვებით და მაქვს 50000-ზე მეტმა მოქალაქემ ისარგებლა ცხადია დაუბეგრავი მინიმუმის უფლებით, ასე ვთქვათ. თქვენი აზრით ამ პროექტის შეჩერება, ნუ ბჭყალებს თუ ამას პროექტს დავარქვებთ, ცხადია ხომ არ აისახება ეს ყველაფერი, ვთქვათ, ამ მოქალაქეების, ამ სუბიექტების ფინანსურ მდგომარეობაზე თქვენი აზრით, იმიტომ რომ ამაზე ექსპერტები უკვე ღიად საუბრობენ. ახლა ბუნებრივია, ახლა ნებისმიერი ვთქვათ, სოციალური პაკეტის და ამასაც ასე უცხერი ვთქვათ, შეჩერება ან და ტრანსფორმირება მისი გარკვეულწილად ვიღაცას ალბათ დააზიანებს, დააზარალებს. მთავარია ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღოთ ერთი რამ, რომ რაოდენობა იმ ადამიანებისა, რომლებსაც უშუალოდ დახმარება სჭირდება, იყოს უფრო მეტი, ვიდრე ვთქვათ, ამ პაკეტით ადამიანებს ეხმარებოდნენ. თუ ამ შედეგი მიღწეული არ იქნება, ალბათ ეს ძალიან ცუდი იქნება და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ასეთ შემთხვევასაც საქმე არ გვექნება. კი ბატონო, ძალიან მადლობა ბატონო. ნოდარ, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ნოდარ ებანოიძე.